გამარჯობა საქართველო, გიზო უჭარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. რამოდენიმე სიტყვით, თუ როგორ მუშაობს, ამერიკის ჩოულებრივი ქალაქის დასუფთავების სამსახური, ანუ როგორ გააქვთ ნაგავი ამერიკაში. სახურავიანი ლურჯი კონტეინერი, რომელიც იმ ნედლეულისთვის არის, ან იმ ნედლეულისთვის არის, რომლის გადამუშავება შეიძლება, რასაც recycling-ს ეძახიან, ხო? აი ესეთი სამსახური მუშაობს ქალაქში, ხვალე დილის სადღაც 5 საათიდან დაიწყებენ ამ სამსახურის მანქანები მოძრაობას და როგორც ხედავთ, ყველა მაცხოვრებელმა ძალიან დისციპლინირებულად თავისი კონტეინერი გამოიტანა და გზის პირას დადგა. ეს არის ავტომატიზირებული მეთოდი. ალბათ თბილისშიც მე განახი მაქვს, რომ თბილისში უბრალოდ დიდი კონტეინერებია. იქაც ავტომატიზირებული მეთოდია, მოდის მანქანა, დაყვება რამოდენიმე ადამიანი და ეს ადამიანები ეხმარებიან ამ მანქანას ამ კონტეინერების აზიდვაში. აქ ცოტა სხვანაირად არის იმის გამო, რომ ეს პატარა ქალაქია. აქ რა თქმა უნდა, ყველა უფრო კერძო სახლებია, არ არის დიდი კორპუსები და ასე შემდეგ. და ყოველ კერძო სახლს აქვს თავისი განკუთვნილი კონტეინერი. Ну თუ ეს კონტეინერი დაგეკარგათ, ან ვთქვათ მოიპარეს, არ ვიცი რატომ უნდა მოიპაროს ვინმე, მაგრამ მაინც სადღაც 80-10 დოლარი ღირს ერთჯერადი გადასახადი და ახალ კონტეინერს მოგიტანენ. ეს ის კომპანია, რომელიც ემსახურება ჩვენს ქალაქს, Harders, ესე ქვია. და როგორც ხედავთ, თვითონ კონტეინერს აქვს სპეციალური ესეთი რკინის თაროსავით, აი ხედავთ, რკინის ნაწილი აქვს, რომელშიც მოხდება ხოლმე ეს ჩაჭიდება, ეს მანქანა რო ჩამოვილის, ეს სპეციალური კოვზივით აქვს და ეს კოვზი ჩაჭიდებს ხოლმე იმ რკინაში და აი ტორცნის მერე ამ კონტეინერს და მთელი ნაგავი ამ მანქანაში მოთავსდება ხოლმე, მერე კონტეინერი ისე უკანიდება როგორც ახლადებს და მერე უკვე მოსახლეები შეიტანენ ამ კონტეინერს ისევ საკუთარ ეზოში და ერთი კვირის შემდეგ ეს პროცედურა ისევ ასეთი გზით განმეორდება. აი ესე მიმდინარეობს დასუფთავება და ესე მუშაობს ნაგვის სამსახური. Ну, რა არის აქვს ცოტა სხვანაირად ვიდრე საქართველოში. ერთი თავისებურება არის იმის გამო, რომ ბევრი ქუჩაა ქალაქში, რა თქმა უნდა, ეს ნაგვის სამსახური ყოველ დღე კი მუშაობს, მაგრამ ყოველ ქუჩას თავისი განრიგი აქვს. მაგალითად, ჩვენს კვარტალს, ანუ ჩვენს ბლოკს და რამოდენიმე მიმდებარე ბლოკს არის ხუთშაბათობით, როდესაც ჩვენ ეს სამსახური გვემსახურება. სხვა გარკვეულ სამეზობლოებს ოთხშაბათობით, სამშაბათობით და ასე შემდეგ. ეს ცხრილი როგორც წესი წლის დასაწყისში და მე რამოდენიმეჯერ წლის განმავლობაში რიგდება ყოველ კომლზე, ხო? და ქალაქი უგზავნის თავის newsletters, ანუ ცნობის ფურცელს, ასე ვთქვათ, ყოველ კომს, რის მიხედვითაც ხდება ინფორმირება ადამიანების თუ როდის ჩამოივლის და როდის არის ეს დღე გათვალისწინებული ამა თუ იმ სამეზობლოსათვის. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ქალაქის ვებგვერდზეც არის ეს მოთავსებული, ეს ინფორმაცია მოძიებადია და ადვილად ხელმისაწვდომია. ამიტომ როგორც წესი არავითარი პრობლემები ნაგავის გაზიდვასთან ან დასუფთავებასთან არ იქნება. აი თუ მიაქციეთ ახლა ყურადღება, ახლა უკვე გამოვედი ქალაქის საზღვრებიდან და აქ უკვე სხვანაირი კონტეინერები გას, იმიტომ რომ აქ იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ სხვა კომპანია ემსახურება ამ სოფელს, ამ სოფელს სხვა კომპანია ემსახურება და სუფთავების კომპანია მაქვს ხედველობაში. აი ესე ხდება ეს პროცედურა ამერიკაში. საქართველოში მე მივაქცია ყურადღება, რომ ხშირად საღამოს საათებში გამოდიან დასუფთავების მანქანები, რაც საკმარისად დისკომფორტს უქმნის ისედაც გადატვირთულ ტრანსპორტს, განსაკუთრებით რაც თბილისს შეეხება. არ ვიცი, ალბათ უფრო სარგებელი იქნებოდა, უფრო მეტი
დილის ადრეულ საათებში რომ გამოსულიყო ეს სამსახური, მაგალითად დილის 4 საათზე, როგორც გერმანიაში კეთდება, დილის 4 საათზე, 5 საათზე და ასე შემდეგ, სადაც ქალაქი უკვე გაიღვიძებს და მერე უკვე გზები ძალიან დატვირთულია, რა თქმა უნდა. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა ეს ჩემი მოსაზრება მხოლოდ, მე არ მაქვს პრეტენზია იმაზე, რომ ყველაფერი უკეთესად ვიცი, ვიდრე ჩვენი ქალაქის მერია. მაგრამ თუ როდის მე დასჭირდება თბილისის ქალაქის მერიას რაღაც გარკვეული გამოცდილების მიღება, დარწმუნებული ვარ, არის ბევრი ქალაქი, სადაც ეს გამოცდილება დიდი ხანია უკვე არსებობს და ალბათ თავის დროზე ჩვენი ქალაქის ჩვენმა ქალაქის მესვეურებმაც გაითვალისწინეს ბევრი ის ფაქტორი და შესაძლებელია რომ ის რაც საქართველოში არსებობს და ის სერვისი რაც თბილისში არსებობს, ყველაზე გამოსადეგარია ჩვენი პირობებიდან გამომდინარე. შეიძლება იქ რაღაც აზრია ჩაქსოვილი იმაში, რომ საღამოს 7 საათზე, როდესაც ხალხი სამსახურიდან ბრუნდება, ზუსტად მაშინ უნდა გამოჩნდნენ ეს ნაგვის დასუფთავების მანქანები და ზუსტად მაშინ უნდა ჩახერგონ ქუჩები. ორ შემთხვევაში მე ესეთი განცდა მქონდა, მაგრამ რა თქმა უნდა, მიუხედავად ამ ყველაფრისა, ჩემი თბილისის ქალაქი მე ყველაფერს მირჩევნია და იმედია სულ რომ დანაგვიანებული დაგვიტოვონ, მაინც მეყვარება ყველაზე ძალიან და საერთოდ ყველაზე მაგარი ქალაქია. დროებით შემოკარგებოდა, გახსოვდეთ რომ საქართველო გაფრინდება.